საქსტატის ბოლო მონაცემების მიხედვით 2019 წლის ნოემბერში საქართველოს ელექტროენერგიის იმპორტში 10 მილიონ 59000 დოლარზე მეტი დახარჯა, რაც შეეხება ექსპორტს ჩვენ მაქვეყანამ ელექტროენერგიის გაყიდვიდან მხოლოდ 3200 დოლარი სარგებელი ნახა. ეს მოცემულობა ბოლო წლების განმავლობაში გენერაციის ახალი ობიექტების მშენებლობის დაბალმა ტემპებმა განაპირობა, რასაც დღეს მთავრობაც აღიარებს. უახლოეს სტატისტიკას დეტალურად დავით ჯალღონი გაგვაცნობს. დავით, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. ჩვენ მიმდინარე წლის იანვრის და ნოემბრის ჩათვლით არსებული მონაცემები შევაჯამეთ, რაც გვაჩვენებს, რომ ამ პერიოდში ჩვენი ქვეყნიდან ელექტროენერგიის შესაძენად 67 მილიონ 330 000 დოლარზე მეტი გავიდა. ეს თანხა რუსეთისა და აზერბაიჯანის ენერგოსისტემებს გადავუხადეთ. ბოლო 5 წლის მონაცემებს რომ გადავხედოთ, 2019 წელი ამხრივ რეკორდულია. იმპორტში დახარჯული თანხების მკვეთრი ზრდა კი 2017 წლიდან შეინიშნება, როცა ელექტროენერგიის მოხმარებაც მკვეთრად გაიზარდა და ადგილობრივმა ელექტროსადგურებმა ჩვენი მოთხოვნა ვეღარ დააკმაყოფილეს. ამ ფონზე ცხადია, საექსპორტო მაჩვენებლები გაუარეს და მხოლოდ გასული წლის 11 თვესთან შედარებით 2019 წლის ანალოგიურ პერიოდში ელექტროენერგიის ექსპორტიდან შემოსავლები 60%-ით შემცირდა და 7 მილიონ 816 000 დოლარი შეადგინა. 2015 წლიდან დღემდე ეს ყველაზე დაბალი მაჩვენებელია, რაც შეეხება ელექტროენერგიის იმპორტის მაჩვენებლებს კილოვატ-საათების მიხედვით. როგორც იცით, ჯამურად 2019 წლის 11 თვის განმავლობაში იმპორტი 10.5%-ით გაიზარდა, მათ შორის რუსეთიდან ზრდამ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 151%-ი შეადგინა. ასეთი სტატისტიკა ხელისუფლებას ასევე იმ ინვესტორებს, რომლებიც გარკვეულ პროექტებს რეგიონებში უკვე ახორციელებენ, პროაქტიული ნავიჯებისკენ მოუწოდებს. ყველა მხარე თანხმდება, რომ ახალი ელექტროსადგურების მშენებლობის ტემპები დასაჩქარებელია, ამიტომ დაახლოებით ერთი წელი ასეთი იდეა აქვს განახლებადი ენერგიების ასოციაციას, რომ იმ სოფელში ან თემში, სადაც კონკრეტული ჰესი შენდება, ქონების გადასახადის უფრო დიდი წილი დარჩეს, ვიდრე ეს დღეს მოქმედი კანონმდებლობით არის გათვალისწინებული. თუმცა, როგორც ირკვევა, აღნიშნული იდეა წინააღმდეგობაში მოდის საბიუჯეტო კოდექსთან, ამიტომ დარგის წარმომადგენლები ახლა გამოსავალს ეძებენ. მე მქონდა დაახლოებით ერთი თვის წინ ფინანსთა მინისტრთან საუბარი ამ თემაზე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. ჯერჯერობით რაიმე კონკრეტული სამწუხაროდ არ არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ უნდა იგრძნოს, რომ მათ გრძელვადიანი სარგებელი ელექტროსადგურების მშენებლობისგან ექნება და არა ის დროებითი 1-2 წლიანი, როცა ისინი დასაქმებული იქნებიან მშენებლობაზე. თუ მათ ექნება გრძელვადიანი სარგებელი, თუნდაც აი ამ მიმართულებით, ხო, მე ვფიქრობ, რომ სიტუაცია მეტნაკლებად დასტაბილიზდება რეგიონებში. ჩვენ დავინტერესდით ამ იდეის ავტორებს, რამდენად შეიძლება ჰქონდეთ მხარდაჭერის იმედი თავად კანონმდებლებისგან. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს რომან კაკულიას შეგვიძლია მოუსმინოთ. ამ იდეაზე ვემხრობი პრინციპში, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული სტიმული იქნება და ამ იდეის მომხრე ვიყავი და დღესაც მომხრე ვარ, იმიტომ რომ ამ სტიმულების გარეშე ახალი პროცესები, რომელიც ჩვენ ძალიან ბევრად გიდას ნახეთ, მათი მოგვარება მაქსიმალური ეფექტიანობით ალბათ ამის გარეშე შეუძლებელი იქნება. ამიტომ მე მხარდამჭერი ვარ ამ იდეის და ვეცდები, რომ დავაზრუნო კოლეგებს ამაში. ჩვენ დავაკვირდებით, რამდენად განვითარდება განახლებადი ენერგიების ასოციაციის საკანონმდებლო წინადადება. მიმდინარე საშემოდგომო სესია კი ენერგეტიკის სექტორისთვის მართალია დაგვიანებით, მაგრამ მაინც კარგად დასრულდა. პარლამენტმა ამ დარგის რეფორმისთვის ორი მთავარი კანონი მიიღო, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ და განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოების წახალისებისთვის კანონი. ბექა, მადლობა დავით ჯალღონიას.